So that talk that you're gonna also speak here in your Atlantic integrations. Important for us was to be part of harmony with also its stability, peace. We saw in our own experience how Montenegro არის ნატოს ახალი წევრი ქვეყანა, ამიტომ ჩვენს ვიზიტს ამ ქვეყანაში განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რითაც კიდევ ერთხელ ხდება ხაზგასმა იმისა, რომ ნატოს ღია კარის პოლიტიკა საქართველოსთან მიმართებაში კვლავ ძალაში რჩება. ჩვენ მომავალში მჭიდროდ ვითანამშრომლებთ მონტენეგროსთან, როგორც ნატოს ფარგლებში, ისე ბონმხრივი თანამშრომლობის ფორმატში. ეს ქვეყანა იქნება საქართველოს პრინციპული მხარდამჭერი ნატოში გაწევრიანების გზაზე.